ამ ვიდეოში გაჩვენებთ, როგორ უნდა შევქმნათ იდეალური ფოტო კანვაში ხელოვნური ინტელექტის დახმარებით. ხშირად AI არ გვიგებს სწორად, რადგან ტექსტი საკმარის და ზუსტი არაა. დღეს ვისწავლით, როგორ დავწეროთ ეფექტური პრომპტი, ანუ ტექსტი, რომ მივიღოთ ზუსტად ის შედეგი, რაც გვინდა. პირველ რიგში მნიშვნელოვანია კონტექსტის აღწერა. ხელოვნურ ინტელექტს უჭირს ზოგადი დებულებების აღქმა, ამიტომაც ჯობს თავიდანვე დავაზუსტოთ, რა ტიპის სურათი გვინდა. AI უკეთ მუშაობს, როცა დეტალებს ვაზუსტებთ, მაგალითად ასაკს, ემოციას, ფერებს, განათებას და სტილს. ზოგადი ფრაზების გამოყენებით შესაძლოა არასასურველი შედეგი მივიღოთ და სრულიად სხვა ფოტო შექმნას ხელოვნურმა ინტელექტმა. ტექსტის ბოლოს შეგვიძლია დავამატოთ სასურველი სტილი, რათა ხელოვნურმა ინტელექტმა იცოდეს, რა ტიპის გამოსახულება შექმნას: ფოტო, ნახატი, ილუსტრაცია თუ სხვა. პოპულარული სტილებია: რეალური ფოტო, ციფრული ილუსტრაცია, მარტივი გრაფიკა. საუკეთესო შედეგის მისაღებად სჯობს ტექსტი ინგლისურად ავკრიფოთ. კანვას ხელოვნური ინტელექტი უფრო ზუსტად ხატავს, როცა ინგლისურ სიტყვებს ვიყენებთ, ამიტომ ტექსტი სჯობს ინგლისურად იქნას დაწერილი. შეგიძლიათ ტექსტი გადათარგმნოთ სხვადასხვა პლატფორმების საშუალებით.